ხვალ უფასო ტრანსპორტით შეგიძლიათ ისარგებლოთ თუ აპირებთ წასვლას ფოკაში, სადაც წმინდა ნინოს შემოსვლიდან 1700 წლისა და მის გზაზე მსვლელობის 30 წლის თავს აღნიშნავენ. ვინ იყო ის სენაკელი, ვინც საქართველოში 1901 წელს პირველი ავტომობილი შემოიყვანა და როდის ინადირეს ბოლოს კავკასიურ ვეფხვზე? დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. მაისის თვეში თბილისში 40-ზე მეტი ქვეწარმავალი დაიჭირეს. რა უნდა ვიცოდეთ გველების შესახებ და როგორ უნდა ვიმოქმედოთ თუ შემთხვევით ქვეწარმავლის პირისპირ აღმოჩნდებით? სასარგებლო ინფორმაციას პირველამდე დღეს ექიმი და ჰერპეტოლოგი ერთად მოგვაწვდიან. Corazón fantasía realidade მუსიკალური პარასკევი გადაცემა პირველამდე პოპულარული სიმღერების ტალღაზეა. ჩართვა იუბილარი რადიოსადგურიდან, სტუმრად სტუდიაში ლაშა ღლონც და ქეთი ფარესაშვილსველით. რა ღირდა საქართველოში პირველი 11 ადგილიანი ავტომობილით მგზავრობა და ვინ იყო ადამიანი, ვინც სენაკის ზუგდიდის გზაზე მიმოსვლის ნებართვა მოიპოვა? სენაკის ცენტრში პირველი ავტომობილის მაკეტი დაიდგმება. და ვიდრე კულტურისა და ხელოვნების სფეროში მოსალოდნელ სიახლეებს შემოგთავაზებთ, ასევე გეტყვით როგორ წახვიდეთ ფოკაში ხვალ, მსურველები, რა თქმა უნდა, ბაჩი ვალიშვილი გახსნის თემას ჩვენს Facebook გვერდზე. მოგესალმებით, მეგობრებო, გამარჯობა ნინო. დღეს ჩვენ საუბრობთ ქვეწარმავლებზე და მეც პოსტი მიუძღვენი მოკლედ ამ თემას. შეგვხვედრია თუ არა ოდესმე ქვეწარმავალი, გველი, მე მაინც თბილისში ადრე მახსოვს იპოდრომის დაძრეულობდნენ ხოლმე გველხოკერები. ამიტომ მოდით ესეც გავატაროთ თამაში და გველი ან გველხოკერა თუ შეგვხვედრიათ ოდესმე, მოგვიყევით თქვენი ისტორია, უკვე რაღაც გამოხმაურებები გვაქვს, ერთ-ერთმა დაგვიწერა, ერთხელ ნახე შემთხვევა და იმასაც მანქანამ გადაუარავ. ესეთი კომენტარი დაგვიწერა რაღაცა და თქვენ ზიაქტიურეთ, გაგვიზიარეთ თქვენი განცდები, როგორი იყო პირველად რომ ჩახედეთ თვალებში გველს და რა ვიცი, ჩვენც რაღაცა გამოვიყენებთ ამას. ხო, თქვენც მოგწერეთ რა ინსტრუქციები იცით, თქვა ქვეწარმავლთან შეხვედრის დროს როგორ უნდა მოიქცეთ და მე ეს ყველაფერი გადაამოწვეთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ეს მოხდება უკვე მომდევნო საათში მანამდე. 1700 წლის წინ 1 ივნისს საქართველოში შემოდის წმინდა ნინო და ასრულებს ღვთისმშობლის წილხვდოვანი ანდრია პირველწოდებულის ნაქადაგები ქართლის მოქცევას. სოფელ ფოკიდან ფეხით მოუყვება ჯავახურ მტკვარს და ჩადის მცხეთაში. წელს 30 წელი უსრულდება გზას, რომელსაც მორწმუნეები წმინდა ნინოს ნაკვალებზე გადიან და ამის გამო ეს იუბილე 1 ივნის ფოკაში გრანდიოზულად აღინიშნება. ხვალდილის 10 საათიდან წირვა აღევლინება ფარავნის ტბასთან წმინდა ნინოს სახელობის მამათა მონასტრის ტერიტორიაზე, ღია ტრაპეზზე. წირვის დასასრულს კი გეგმება სადღესასწაულო მსვლელობა დედათა მონასტრის მიმართულებით, რომელიც დაახლოებით 2 კილომეტრითაა ტბიდან მოშორებული. მსვლელობაში ნებისმიერ მსურველს მომლოცველს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. საიუბილეო თარიღის აღსანიშნად წმინდა ნინოს სახელობის ფოკის დედათა მონასტერში ყველა სტუმარს დაურიგდება წმინდა ნინოს პური და ჩამოსხმული წყალი, რომელსაც სპეციალურად ამ დღისთვის პატრიარქი აკურთხებს, ასევე ვაზისგან დამზადებული წმინდა ნინოს ჯვარი და ისალოცი ბარათი წმინდა ნინოს გრაგნილით. ფოკაში გამგზავრების მსურველებს შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასო სამარშრუტო ტაქსებით, რომლებიც ხვალ რესპუბლიკის მოედნიდან დილის 7:30-დან დაიძრება. ჯიბის კაცი, ჯინო, ფრანი, მეთევზე და გოგონა და პომიდორი. ამ 5 ანიმაციური ფილმის ნახვის საშუალება ექნებათ ხვალპატარებს კინოს სახლის ლურჯდარბაზში. სეანსები ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ეწყობა და მას ეროვნული კინოცენტრი და საქართველოს კინოაკადემია წარმოადგენს. ანიმაციური ფილმების უმეტესობა ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით არის შექმნილი და არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელია. სულ არის ხოლმე ინტერესი თუ რა ხდება ქართულ ანიმაციაში და რა იქნება დღეს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საინტერესო იქნება ბავშვებისთვის ეს ჩვენებები. ჩვენ მაქსიმალურად სადეთ რა ეს ინფორმაცია გაგვევრცელებინა სკოლებში და შესაბამის დაწესებულებებში. ძირითადად პროგრამა განკუთვნილია 7-დან 12 წლამდე ბავშვებისთვის. ავტორებიც დაესწრებიან ჩვენებებს და ბავშვებს ექნებათ საშუალება, რომ თავად გაიცნონ იმ ანიმაციური ფილმების ავტორები, რომლებმაც შექმნეს ეს ფილმები მათთვის. თაგო ნაცვლიშვილი და ჯულია რობერტსი კალცედონიას ახალ რეკლამაში ერთად გამოჩნდებიან. ვიდეო რგოლი ქართველი მოდელისა და ჰოლივუდის სუპერვარსკვლავის დიალოგით იწყება. სარეკლამო რგოლი ივნისის ბოლოს გამოჩნდება და საფრანგეთის სარეკლამო ბაზარზე იტრიალებს. ჯულია რობერტსი უკვე რამდენიმე წელია, რაც აღნიშნული ბრენდის სახე გახლავთ.
საზან ნადირაძე პირველი ქართველი კანოისტია, რომელმაც ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. სპორტსმენი კვლავ პოლონეთის ქალაქ პოზნანშია და მორიგის შეჯიბრისთვის ემზადება. საკუთარ ძალებს ნიჩვის მოსმაში ზაზა ბელორუსში გამოცდის. თასის პირველი ეტაპი იყო, ჩემი პირველი შეჯიბრია წელს და პირველი სიხარული და პირველი სტიმული, რომ რასაც ვაკეთებ ვარჯიშებს და ასე შემდეგ, შედეგი გამოაქვს და უფრო მეტი შემართებით გავაგზავნებთ ამ საქმიანობას და ვნახოთ, იმედი გვაქვს ყველას, რომ სხვადასხვა შეჯიბრებზე კიდე გამიმეორებთ ამ შედეგებს. სიმაღლე გითხრათ, შეჯიბრი ისე დაიწყო, რაღაც უკვე ეჭვები გაჩნდა, რომ მეძას თუ ავიღებდი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მართლაც ფული კონკურენცია დამხვდა. ფინალში ვერ გადავედი პირველი გასწრებიდან, მინდოდა რომ ესე ვთქვათ, ჩუმად გადავსულიყავ ფინალში და ესე ერთად ფინალი მეხარებინა გულში მატყილისთვის, მაგრამ ახლა დამხმარება დამჭირდა და უკვე დავწერე ესე ვთქვათ პატარა განცხადება, რომ არის ნახევარფინალი და წინ დახმარება მჭირდება და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, წამოვიდა ხარდამჭერის ესე ვთქვათ SMS-ები, პოლონეთის იყვნენ ამ გულში მატყილები. და ოდესაც ვიგზენი ეს ყველაფერი უკვე ყველანაირად გამოწვეს, სხვა გზამი არ ჰქონდა, რომ მაქსიმალური შედეგი არ დამეტო, იმიტომ რომ ეს ტიტულში მატყილების წინინება ნამდვილად არ შეიძლება. მოვინდომე მაქსიმალურად გავაკეთე და მართლაც დიდი შედეგი დამოვიდა. With the silver and Wen Junlin of China ეხლა ბელორუსიაში გავვლით სამკვირიან შეკრებას. ვემზადებით მინსკი 2019 წლისთვის, ევროპული თამაშებისთვის. და რა ვიცი, მოსამზადებელი დრო არ იქნება დარჩენილი, რაღაც შეცდომების გამოსწორების დროც დაგვრჩა. ვემზადებით ისევ და ისე მაქსიმალურად, ცოტა ტრამები გვიშლის ხელს, მაგრამ ვცდილობთ, რომ ისე წარმოვიდგინოთ ვარჯიში, რომ ამ ყველაფერმა ხელი არ შეგვიშალოს, რაც ისე ერთგვარს გამოდის. და რა თქმა უნდა, 21-მდე დრო გვაქვს, 21-ში უკვე მინსკში წავალთ და ვნახოთ, იქაც იმედია გავიმეორებ ამ შედეგს, მე ყველანაირად ვეცდები. ნახოთ, ალბათ მივახცევთ დიდი წარმატებას ჩვენ ყველანი ერთად. საზან ნადირაძეს კიდევ ერთხელ ვუგუცავთ ევროპის ჩემპიონობას, უსურვებ წარმატებას, სხვათაშორის დღეს გერმანიაში, ქალაქ დუისბურგში, კანოეთი ნიჩბოსნობაში. მსოფლიო თასის მეორე ეტაპი იმართება, სადაც საქართველოს ეროვნული ნაკრების 3 სპორტსმენი იასპარეზებს. შეჯიბრი რამდენიმე წუთში იწყება და ჩვენ წარმატებას უსურვებთ ქართულ სპორტსმენებს. 19 პრაღის კვადრიენალეზე საქართველოს წელს 79 ქვეყანასთან ერთად წარსდგება, ყველაზე პრესტიჟულ საკონკურსო სექციაში. ნაციონალურ პავილიონზე საქართველოს უკვე მესამეჯერ მონაწილეობს. ჩვენი ქვეყნის პავილიონს წელსაც ვალერიან გუნიას სახელობის თეატრალურ ხელოვანთა ახალგაზრდული კავშირი საქართველოს ოისტად ნაციონალური ცენტრი წარადგენს. სცენოგრაფიის სფეროში ყველაზე დიდი საერთაშორისო ფორუმის 2019 წლის თემაა ტრანსფორმაცია. როგორ და რომელი სპექტაკლებით ეხმაურება ამ თემას ქართული ეროვნული პავილიონი? ანა მახარაძის სიუჟეტიდან გავიგოთ ერთად. დათა თავაძის ტროელი ქალების სივრცისა და სპექტაკლის არატრადიციული დიალოგია, რადგან მინიმალური რეკვიზიტებით დადგმა თეატრალურ სივრცეს ერგება და არა პირიქით. 6 წლიანი საგასტროლო ცხოვრების მანძილზე ყოველ ჯერზე, როცა სპექტაკლის სამეფო უბნის თეატრის სცენას ტოვებდა, ის არათეატრალურ და განსხვავებულ სივრცეებში იდგმებოდა. ამჯერად ტროელი ქალების სამეფო უბნის ვერსია ვიზუალური პროექტის სახით პრაღის კვადრიენელეზე იქნება წარმოდგენილი. გარკვეული შეჯამება ხდება დამოუკიდებლობის შემდეგ ქართული თეატრის ესთეტიკური არჩევანი. თანამედროვე ქართულ თეატრში სულ უფრო მეტი და მეტი რეჟისორია, რომელიც თავის სპექტაკლის სივრცეს ქმნის, უფრო და უფრო მეც მუშაობენ სპექტაკლებზე, რომელიც ამ სივრცესთან, ვთქვათ, ტოტალურ დიალოგში არსებობს და ესე ვთქვათ უკვე გარკვეული მეთოდიც კი შეინიშნება. ამიტომ აი ამ შეჯამება მგონია ძალიან საინტერესო არის როგორც ჩვენი თეატრისთვის, ისე შესაძლოა სწორედ დიალოგისთვის იმ ძალიან მნიშვნელოვან პლატფორმაზე, რომელსაც პრაღის კვადრიენალე ქვია. ქართული ნაციონალური პავილიონი სახელწოდებით გახსნილი წრე, 3 თაობის 5 ხელოვანის 7 თეატრალური დადგმის ვიდეო ინსტალაციებს გააერთიანებს. წლევანდელი კვადრიენელეს თემას ტრანსფორმაციას ქართული ექსპოზიცია იმ ტენდენციის ჩვენებით ეხმაურება, რომელსაც საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში სცენოგრაფიაში გადის.
ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ორი სპექტაკლი დავით დოიაშვილის. ფაქტიურად მან დაიწყო ის ტრანსფორმაცია, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ქართული დამოუკიდებელი თეატრის ისტორიას დამოუკიდებელი ჭარბ შეიძლება დავარქვათ. გარდა ამისა, ჩვენ ყავს წარმოდგენილი გურამ მაცხონაშვილი ორი სპექტაკლით, რომელიც ფაქტობრივად არა ტრადიციულ სივრცეში, არა თეატრალურ სივრცეში აქვს დადგმული გათვლა და ანტიმედია. ანტიმედია ძალიან საინტერესო სცენოგრაფიულად, იმიტომ რომ ალთაყვის პლაჟზეა გაკეთებული და ძველი არქიტექტურული, ასე ვთქვათ, კონსტრუქციის ნანგრევებშია და თვითონ აი ზღვის პეიზაჟი, ზღვა, ზღვის ჩასვლა, განათების ცვლილება არაჩვეულებრივად არის სცენოგრაფიული თვალსაზრისით გამოყენებული. ჩემო კარგო ქვეყანაო, მაშ რად მოგიწყენია? თოჯინების თეატრის სპექტაკლი საქართველოს, რომლის ავტორია ნიკა საბაშვილი, ის თითქოს უფრო ტრადიციული სპექტაკლია, მაგრამ ამავე დროს აქვს გამოყენებული სამსახიობო ისეთი, ასე ვთქვათ, ილეთები, რომელიც ჩვეულებრივად ნაკლებად იყო ხოლმე გამოყენებული ტრადიციულ თოჯინურ თეატრში და აქაც სცენოგრაფიული ხერხები ძალიან მომხიბვლელია. გარდა სპექტაკლების ვიდეორგოლებისა, პავილიონში ინსტალაციის სახით თეატრალური დადგმის დეკორაციები და რეკვიზიტები არტეფაქტებად იქნება წარმოდგენილი. ინტერაქციაზე გათვლილ საქართველოს პავილიონში მისულ სტუმრებს აქტიურ დიალოგსა და პროცესში ჩათვის შესაძლებლობა იქნებათ. ინტერვიუების ციკლი, რომელსაც პავილიონში ჩავწერთ ადგილზე და ფაქტობრივად იქნება ერთი კითხვა დასმული, რამდენად რეფლექსირებს თეატრი პოლიტიკაზე. ამ კითხვით ჩვენ მივმართავთ როგორც თვითონ ხელოვანებს, საქართველოს დიასპორის წარმომადგენლებს ჩეხეთში, რომლებიც ყოველთვის სტუმრობენ ხოლმე ქართულ პავილიონებს და გულშემატკივრობენ. ამას ვკითხავთ ახალგაზრდებს, რომლებიც ვიცით, რომ ძალიან დაინტერესებულნი არიან პროფესიონალებს გულისხმობ და ექსპერტებს. ასე რომ ის მასალა, რომელსაც ჩვენ დავაგროვებთ, აგრეთვე იქნება ასახული პავილიონის, ასე ვთქვათ, ვიზუალურ რიგში და ეს გარკვეულ დიალოგს შექმნის მაყურებელსა და, ასე ვთქვათ, სახელოვნებო პროდუქციას შორის. ფორუმი წელს მშობლიურ ადგილს, ინდუსტრიულ სასახლეს უბრუნდება. მოდერნის სტილში აგებული შენობა 2007 წელს დაიწვა. განახლების შემდეგ კი ნაციონალური პავილიონები ცენტრალურ ნაწილსა და მარჯვენა ფლიგელში განთავსდება. საქართველოს პრაღაში უკრაინასა და სომხეთთან ერთად კლასტერული გაერთიანების სახით წარდგება. სცენოგრაფიის სფეროში ყველაზე დიდ საერთაშორისო ფორუმზე ქართული ნაციონალური პავილიონი 6-დან 12 ივნისის ჩათვლით გახსნილ წრეს წარმოადგენს. და რა იპოვა თქვენთვის ახალისოც და ინტერესოც ბაჩივალიშვილმა ინტერნეტიდან სწორედ ახლა მოგაწვდით ამ ინფორმაციას და გიჩვენებთ კიდეც. გამარჯობა მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოკლედ თუ გახსოვთ რამდენიმე წლის წინ ბუმი იყო Pokemon Go-ს, ასეთ თამაში იყო ტელეფონზე, რომელსაც ხალხი გადიოდა ქუჩაში, პარკებში, მთაში ადიოდნენ, საბაზაროში, ყველგან პოულობდნენ პოკემონებს. პოკემონები, ვინც არის მულტიპლიკაციური სერიალი იყო ადრეულ 2000-იანებში, პატარა რაღაც უცხოპლანეტელი ცხოველები, მოკლედ სერიალი იყო მულტფილმი ადრე და ყოველ წელს 90-იანიდან მოყოლებული ყოველთვის უშვებდნენ რაღაცა ახალ თამაშს, ახალ რაღაცა სერიებს და არც ახლა დააყოვნეს და გამოუშვეს Pokemon Go-ს გავსი თამაში ოღონდ იმის მაგივრად რომ ქუჩაში გახვიდეთ, ისეირნოთ, იაროთ და პოკემონები სადღაც ეძებოთ, თქვენ ერთადერთი რაც გევალებათ არის რომ დაიძინოთ. ეს სიახლე გავიგეთ Twitter-ის მეშვეობით, როცა პოკემონის ოფიციალურმა ვებგვერდმა დაწერა, რომ ჩვენ ძალიან გვიხარია ძალიან დიდი სიხარულით ვაცხადებთ ახალი თამაშის Pokemon ძილის დეველოპმენტის დაწყებასო. ანუ მთელი თამაშის არსი რაში მდგომარეობს ახლა და რატო დამაინტერესა მეც და თქვენს დაგაინტერესა. ეს სპეციალურად გაკეთეს იმისთვის, რომ თუ ადამიანს უნდა ჯანსაღი ცხოვრების დაწყება, პირველი და მთავარი არის ძილი. ხო და როცა თქვენ დაიძინებთ, Pokemon Sleeps აქვს თავისი ძილის მონიტორი,
რიგის სისტემა აპლიკაციით შეგიძლიათ თქვენი ძილი მართოთ და თქვენი ძილის ხარისხიდან და ხანგრძლივობიდან გამომდინარე თქვენი პოკემონიც უფრო ძლიერდება. შემდეგ შეგიძლიათ რო გაიგოთ რა ბრძოლებში მიიღოთ მონაწილეობა და რაც უფრო კარგად გეძინათ, უფრო ძლიერი პოკემონი გეყოლებათ. ძალიან მაგარი ინიციატივაა ჩემი აზრით და მე დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი ძალიან ხშირად ამ თამაშს. კარგი. გადავიდეთ შემდეგ სიახლეზე. ახალი ინოვაცია შემოგთავაზა iRobot-მა დამლაგებელი რობოტების ახალი ვერსიები Roomba S9+ და Brava Jet M6. Roomba ვინც არიცით, არის ესეთი ავტომატური რობოტი, მტვერსასრული პატარა მრგვალი რობოტები გინახავთ ტელევიზორში და ეს ახალი Brava არის მინდა რომ ეს სიტყვა ვიხმარო პოლისტილო, ანუ აკამდე ეძახდით თქვენ შულს. საწმენდი საშუალება. იატაკის საწმენდი საშუალება, მაგრამ აი ასე გლეხურად ჩვენ ვფორდ პოლისტილო და აი მიმის თქვა მინდოდა რა რო ეუბნებოდი პოლისტილო გამოიტანეო, ეხლა შეგიძლიათ უთხრათ თქვენს ვისთანადაც ცხოვრობთ პოლისტილოს დაუძახე ერთი დაალაგოს. ძალიან მაგარი ინოვაცია არის ეს საერთოდ. Roomba და Brava ერთად ტანდემში მუშაობენ. Roomba თავის წინამორბედზე 4-ჯერ უფრო მძლავრია, უფრო მაგარი სენსორები აქვს, მას შეუძლია მთელი ოთახი დაასკანეროს და დასახოს რუკა. და ამ რუკის მიხედვით ალაგებს თელ სახლს. და მისი Homo sapiens-ი ბრძანებელი აპლიკაციის მეშვეობით ესე ცვლის დალაგების რეჟიმს და შემდეგ. ხოლო Brava პატარა ძმასავით ესე უკან მიკუსკუსებს ამ Roomba-სთან ერთად მიყვება და იატაკს წმენს. ამ ორი რაღაცა რობოტის ცირა რა არის? აი ეხა ესენი რო ყავს სახში. გაქვს ეხა ძალიან რბილი ნათქვამია. უნდა ყავდეს ესენი. ყავს აბა. ოჯახის წევრები არიან ჩვენები. სუნთქავენ, უნდა მიესალმონ და რა. აი ამათ ფონზე მაინც დიასახლისად ხო უყვარს წუწუნი რა და რაზე შეიძლება რომ იწუწუნო რა. აუ ეხა ამას ნაგვისგან რა დაცლის. სხვათა შორის ძალიან მოსაკითხებელი სისტემა აქვს ნაგვის დაცლის ორივე. ნუ Brava უფრო მარტივი არ უნდა გამოუცვალო უბრალოდ ტილო. და Roomba-ს შეგიძლია უბრალოდ ძალიან კომპაქტური თავის შესაკველიანი ნაგვის. აი როგორ გვიყვები, იცი რომ უკვე გააქვს სახლში. ო, ერთი სული მაქვს, როდის მექნება. ალა კიდევ ერთი ახალი ძალიან საინტერესო სიახლე. IKEA ცნობილია რაღაცა ძალიან საინტერესო და კრეატიული სარეკლამო კამპანიებით, არც ახლა არის გამონაკლისი. ჩემი ყურადღება მიიქცია IKEA-ს ამ ახალმა კამპანიამ. ეხლა არაკომერციული ჩვენება არის ეს, უბრალოდ ძალიან მინდოდა რომ გამეძიებინა თქვენთვის. თავის საცხოვრებელ მაღაზიაში IKEA-მ გაცოცხლა სერიალების Simpsons-ების, Friends-ის და Stranger Things-ის სეტები. ანუ თავარი ყველაზე ესეთი გამამახსოვრებელი ლოკაციები, სადაც მიმდინარეობს. მაგალითად Simpsons-ების ის ნარინჯისფერი ცნობილი ტახტი და Simpsons-ის ოთახი. აი ახლა ხედავთ ეკრანზე, რომელიც უკვე ლეგენდად იქცა და პოპ კულტურაში არაერთ სხვადასხვა სერიალში და სხვადასხვა მულტფილმშიც შეგვხვედრია. ან თუნდაც Friends-ის ოთახი, სადაც უამრავი მადლიერების დღე გადაგვიტანია Friends-ის მსახიობებთან ერთად და Joey-ს გაუმაძღარობაზე ძალიან ბევრი გვიცინია და ბევრი კაი რაღაც მომხდა, ბევრი ცუდი. და ასევე Stranger Things-ის ერთ-ერთი ოთახი სამწუხაროდ Stranger Things-ი არ მაქვს ნანახი, ამიტომ ეს სერიალი დაიჩაგრა ჩემს ბლოგში. მოკლედ, ეს კამპანიის ავტორებმა მთელი IKEA-ს მაღაზიები დაიარეს, მთელი პროდუქცია ნახეს და საბოლოო ჯამში ამოარჩიეს თითო-თითოდ ყველაზე მიმსგავსებული ავეჯი და აი შედეგსაც ხედავთ ძალიან მაგარი გამოვიდა. ეხლა იცი რა, ჩვენ ასევე ჩვენი გადაცემიდან დღეს შენს და მაყურებელიც გაიგებთ, ვინ იყო პირველი სენაკელი ადამიანი, ვინც საქართველოში პირველად 1901 წელს ავტომობილი შემოიყვანა. ამას უკვე რეკლამის შემდეგ გიამბობთ და გიჩვენებთ დარჩით ჩვენს არხზე. პირდაპირ ეთერში ვაგზელებთ მუშაობას თქვენთვის. სენაკში ავტომობილის ძეგლს დადგამენ. პირველი ავტომანქანა სენაკში მცხოვრებმა აზნაურმა
ვარლამ გვათუამ ევროპიდან 1901 წელს ჩამოიყვანა თურმე. მაშინ პრესაში წერდნენ, რომ გვათუამ ამ ავტომობილის ყიდვა რუსეთის იმპერატორ ნიკოლოზ რომანოვსაც კი დაასწრო. ერთი წლის წინ კი საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის საზეიმო ღონისძიებისთვის სწორედ იმ მანქანის მაკეტი შეიქმნა და მას სენაკში რკინიგზის სადგურთან დაამონტაჟებენ. გვანცა ბერუკაშვილი მოგიყვება სენაკიდან საქართველოში პირველი ავტოტრანსპორტის შესახებ. საქართველოში პირველად ავტომანქანა სამეგრელოში სენაკში გამოჩნდა. ის სავარაუდოდ როლს-როისის მარკის იყო და 1901 წელს აზნაურმა ვარლამ გვათუამ ჩამოიყვანა. მისი ანალოგი ზუსტად 1 წლის წინ შეიქმნა და ახლა ფართო საზოგადოებასთან შესახვედრად ემზადება. პირველი საზოგადოებრივი მექანიკური ტრანსპორტი სენაკის ზუგდიდის გზაზე 25 კმ/სთ სიჩქარით მოძრაობდა. ავტომობილში 12 მგზავრი ეტეოდა. მგზავრობის ფასი კი 1 მანეთსა და 20 კაპიკს შეადგენდა. ეს კი 20 კაპიკით მეტი იყო, ვიდრე დილიჟანსი და ეტლი ღერდა. მანქანის მეპატრონე ვარლამ გვათუა პირველი მძღოლი იყო საქართველოში, ვინც სენაკსა და ზუგდიდს შორის საავტომობილო მიმოსვლის ნებართვა ითხოვა. მოთხოვნას კავკასიის ნამესნიკი და მთავრობა 1908 წელს დათანხმებულა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ სენაკში, ერთ-ერთ ავტოსახელოსნოში, სადაც პირველი მანქანის მაკეტია განთავსებული. პირველი მანქანის მაკეტი საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით დაამზადა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და შემდეგ საჩუქრად გადასცა სენაკის მუნიციპალიტეტის მერიას. რადგან ეს მანქანა არის ისტორიის ნაწილი და ჩვენი სიამაყეა. პირველ მანქანას და მის მეპატრონეს მალე გამოუჩნდნენ კონკურენტები, მეფურგუნეებისა და მეეტლეების სახით, რომლებიც იგივე გზაზე მოძრაობდნენ. გვათუას მთავარ მართებლის წინაშე უჩივლეს. წერდნენ, რომ მანქანა ბევრ უბედურ შემთხვევას იწვევდა და ამიტომ ითხოვდნენ სიჩქარე 25-ის მაგივრად 12 კმ/სთ-მდე შეზღუდულიყო. პირველი მანქანის მიმართ ასევე განხორციელდა პირველი ვანდალური ფაქტი, როცა ის ერთ-ერთ სადგურზე იყო გაჩერებული, მას საბურავი დაუჭრეს და მოგეხსენებათ იმ პერიოდში საბურავი არ იშოვებოდა და ორი თვე მოუწიათ ლოდინი, რომ საბურავი საფრანგეთიდან ჩამოსულიყო და ეს ამ ორი თვის განმავლობაში მანქანა გაჩერებული იყო და თავის ფუნქციას ვერ ასრულებდა. ქართულ პრესაში წერდნენ, რომ ავტომობილის მგზავრები კმაყოფილები იყვნენ და მთავრობას თხოვდნენ ავტომობილების დამატებას. პირველი მანქანის მაკეტი ხის კონსტრუქცია, თუმცა მცირედი განსხვავებით, ის მაქსიმალურად არის მიახლოებული პირველ ნამდვილ ავტომობილთან, თუმცა მცირედი განსხვავება ის არის, რომ პირველი ავტომობილი 12 ადგილიანი იყო, ეს კი შედარებით მომცრო ზომის არის. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის არქივში დაცული 1908 წლის 30 ოქტომბრის გაზეთიდან ამოღებული ფოტოსურათების მიხედვით, ზუსტად 1 წლის წინ შეიქმნა პირველი ავტომანქანის ანალოგი. მეგრელების სიამაყეს მალე საპატიო ადგილს მიუჩენენ და სენაკის ცენტრში დადგამენ. საქართველოში პირველი ავტომობილის მაკეტი სენაკის ცენტრში, რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიდგმება. საინტერესოა, სად ყიდულობდა საწვავს ეს ადამიანი ამ მანქანისთვის. ორი თვე საბურავს გასაბურავს ელოდა, ეს ერთი თემა იყო და საწვავი ნეტა მაშინ ალბათ არ იყიდებოდა და ალბათ რაღაცას ჩამოქონდა ხო მისთვის სპეციალურად. ეს ჩვენი ვარაუდია. ვარაუდებს ამყარებს ეროვნული ბიბლიოთეკის ფოტომაციფრული მატიანე, რომელსაც ჩვენ ვეყრდნობით ყოველთვის იმისთვის, რომ ვიცოდეთ ჩვენი ისტორია. ქალებმა საარჩევნო უფლებები საქართველოში 1918 წელს მოიპოვეს კანადაზე, ავსტრიაზე, გერმანიაზე, შვედეთზე, ჰოლანდიაზე და კიდევ არაერთ ქვეყანაზე ადრე. ამის მისაღწევად მთელი წელი იბრძოდა ქართული ქალთა კლუბი, რისთვისაც მთავარი იარაღად იყენებდა გაზეთს ხმა ქართველი ქალისა. გამოცემა 1917 წლის მაისში წერს, რომ მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა, ქალები უფლებებისთვის ბრძოლას აგრძელებენ. არაფერი გასაკვირია ის, რომ ჩვენი მთავრობა ეწინააღმდეგება ქალთა არჩევანთა უფლებას. მიზეზი მისი ანტისუფრაჟისტული თეორიის აშკარაა. დაბრკოლებები საწინდარია უფრო ძლიერი ბრძოლის და არა უკანდახევის. ჩვენ ვაგრძელებთ. წერს კატო მიქელაძის რედაქტორობით ქუთაისში გამოცემული გაზეთი 102 წლის წინ. ზომისთვის სუფრაჟ ფრანგულად საარჩევნო უფლებას ნიშნავს. სუფრაჟისტებად კი მოიხსენიებდნენ ქალებს, რომლებიც ევროპაში საარჩევნო უფლებების მოსაპოვებლად იბრძოდნენ.
გადავინაცვლოთ კიდევ უფრო ადრე 1898 წელს კავკასიაში ბინადარი ცხოველების და ფრინველების სახეობების გამოკვლევა დაიწყეს. ამ პერიოდისთვის ჩვენთან ზოოპარკი არ არსებობს, მაგრამ ცხოველების შეძენითაა დაინტერესებული გერმანელი მკვლევარი, ასირიოლოგი და არქეოლოგი ჰუგო ვინკლერი. სწორედ ვინკლერის განცხადებას აქვეყნებს 1898 წელს ცნობის ფურცელი. ყიდულობ ცოცხლებად კავკასიის გარეულ ცხოველებს და საჭირო აგრეთვე გარეული ფრინველებიც. მომმართეთ პირადად ან წერილით მიხეილის ქუჩის 106 ნომერში. განცხადებიდან ასევე ვიგებთ, რომ ამ პერიოდში საქართველოში ვეფხვიცაა შემორჩენილი. ბოლო ცნობები კავკასიურ ვეფხვზე 1923 წელს ვრცელდება, როცა ვეფხვი თბილისთან სოფელ ლელობთან მოხვდა და მასზე მონადირე ვინმე ციკლაური სამწუხაროდ ამ ნანადირებისთვის დააჯილდოვეს კიდეც. რამდენადაც თქვენთვის ახლა გასაკვირი არ უნდა გახდეს, მე-19 საუკუნეში სათავადაზნაურო ბანკი გაზეთში აქვეყნებდა იმ ადამიანთა სიას, ვინც კრედიტი დროულად ვერ დაფარა. 1895 წელს გაზეთი დროება მკითხველს აცნობს, თუ ვის და რა ტიპის ქონება ჩამოერთვა და შესაბამისად რა გამოიტანეს გასაყიდად. გთავაზობ ციტატას. თბილისის სათავადაზნაურო ბანკის გამგეობა აცხადებს, რომ უძრავნი ქონებანი ქვემო ჩამოთვლილ პირთა ბანკის წესდების ძალით გაიზყიდებიან საჯაროდ, რადგან მათ არ შემოუტანიათ როგორც სავადო გადასახადი, ასევე ვალი. მაგალითად, ვინმე ნინა მაღალოვს ჩამოართვეს ვენახი, არტემ აივაზოვს საძოვრები, ანა ამილახვარს სახლი გორის მაზრაში, იოსებ ვაჩნაძეს აგარაკი ფანჩატური თურთ სიღნაღის მაზრაში, ალექსანდრე ანდრონიკაშვილს სახნავს ათესი და სასახლკარე მიწები. ბაჩი, რამდენად აქტიურობს ჩვენი მაყურებელი ჩვენს გვერდზე? ძალიან ბევრი სახალისო კომენტარიც მივიღეთ და მოგვიყვნენ ისტორიებს, როგორ შეხვდნენ გველებს ჩვენი მაყურებლები. ერთ-ერთმა მაყურებელმა გამოგიზავნა სურათი, რომელიც მინდა რომ განახოთ. ცოცხალი ტოტიო, ჩემი ჟოზეფინა არ ყვევდა რა იყო და ესე ჟოზეფინას და პატარა გველუკას სურათი გამოგვიგზავნეს კომენტარებში. და ჟოზეფინა? ჟოზეფინა ეს არის. სუგა არის ჟოზეფინა. ვერ ვხედავ, ვერ დავინახე ბოდიში. და კიდევ ერთ-ერთმა მოხმარებელმა დაგვიწერა ფეხმძიმედ რომ ვიყავი, მაშინ ნახე საქართველოში კვერცხი უნდა ამეკრიფა და საბუდეში იჯდა. ახლა მეცინება, მაგრამ მაშინ მეგონა მოუკვდებოდი შიშისგანო. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომენტარი, ყოველდღე ვხვდები ჯოხიდან ტაშტით დავდივარ, ფეხი არ დავაბიჯო. მირჩიეთ რამე რა გავაკეთოთ, რით მოვიშოროთ, ეს რა ხდება თბილისში სამგორის რაიონშიო. გოგირდიც ვერ ვიშოვე ვერსად. აუცილებლად გირჩევთ რა უნდა გააკეთოთ. სხვათა შორის გოგირდის ეფექტურობაზე და არა მარტო ამ თემაზე დღეს სტუმრები ისაუბრებენ, ასევე მიიღებთ პასუხს ქვეწარმავალთან პირისპირ შეხვედრის შემთხვევაში, როგორ უნდა მოიქცეთ. შენ რას ფლობ აქამდე ინფორმაციას ამ თემაზე, რა ინსტრუქცია მოგიკითხავს მაგალითად? სხვათა შორის რომ გაიღვიძო და ლოგინში დაგხვდეს. სხვათა შორის წარმოდგენა არ მაქვს რა უნდა ვქნა, გველი თუ შემოხდება. ანუ ერთადერთო ბავშვობაში შემოხდა ერთხელ გველი. და ესე არ ვიცოდი რა უნდა გაუარა გვერდი. და ისე აქსმენია რომ აი რაღაც არ უნდა გაინძრებ კვეთრი მოძრაობები არ უნდა გააკეთო. მე მსვენია რომ გველის ჯიშს გააჩნია ხა საქართველოში რაც გველები არიან მაგველებთან როგორ მოქცევა უფრო არ ვიცი, მაგრამ აი ის შხრიალა გველები ვარიან, ეგ ვიცი რომ ახლოს რომ იყო შხრიალს რო გაიგებ, უბრალოდ არ უნდა გაინძრე, გაშებული უნდა იყო და ის ჩაასრიალდება, გაგირდის, საფრთხე რო არის. და უფრო კომპეტენტურად ამ ყველაფერზე ჩვენი სტუმარი ერპეტოლოგი მოგვიყვება სადღაც 9 საათში. ჰერპეტოლოგთან ერთად სხვათა შორის ტოქსიკოლოგსაც ველოდებით, რომელიც კონკრეტულ რჩევებს მოგცემთ დაკვენის შემთხვევაში, ასეთი შემთხვევა სხვათა შორის გაიშვიათებულია და ეს ძალიან კარგია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენმა მაყურებლების უმეტესობამ იცის როგორ მოიქცეს, მაგრამ მაინც ინსტრუქცია არ აწყენს პროფესიონალისგან. ნამდვილად. და იქამდე ვასწრებ კიდევ რომ მოგიყვეთ ერთი ინტერნეტ სიახლე. Adidas-მა ლონდონში ფეხბურთელებს ძეგლი დაუდგა. ძეგლი რა, უფრო ინსტალაცია. ძეგლი ასახავს სხვადასხვა ფეხბურთელს ბურთის დარტყმის სხვადასხვა ეტაპზე. ეს მათი სიამოვნებაში მათ ფეხსაცმლის სარეკლამო კამპანიაა, მაგრამ საკმაოდ ორიგინალური და საკმაოდ საინტერესო. Instagram-ზე გავრცელდა ეს სურათები და ინსტალაციის მთავარი პერსონაჟები არიან ლეო მესი, ბერნარდო სილვა და რობერტო ფირმინო.
ამ ინსტალაციის გაკეთებას, ამ ძეგლის აგებას ძალიან დიდი დრო დასჭირდა, მაგრამ ახლა I-Square-ში, ლონდონის ერთ-ერთ უბანში დგას ეს წითელი მორბენალი ძეგლი, რომელიც სტუმრებს შეუძლიათ იხილონ ნებისმიერ მომენტში. ეს ძეგლი იქ დადგეს სამუდამოდ, ანუ დგას და იდგება. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სიახლე, უკვე 4 წელია სახელი iPod-ი არავის არ გაუგონია. მეც მახსოვს ბოლოს iPod-ი მქონდა 2008-ში, რაღაც ძალიან ადრე მოკლედ. და ყველას ეგონა რომ Apple-მა ხელი ჩაიქნია ამ პროდუქტზე, აღარ გამოუშვებდა ახალ iPod-ს, და ძალიან მიყვარდა და ყველას უყვარდა ეს მოწყობილობა, მაგრამ არამც წელს მათ დაანონსეს, რომ ახალ iPod-ს უშვებენ, ის სენსორული ეკრანი აქვს, როგორც ჩვეულებრივ iPhone-ს, მაგრამ ახალი ფუნქციებიც, აუგმენტური რეალობა, აუგმენტური რეალობაზე გადაცემაში ვისაუბრია აქამდეც, აუგმენტური რეალობის ფუნქციასთან ერთად ასევე ემატება FaceTime-ის ფუნქცია, ოღონდ შეგიძლიათ რამდენიმე ადამიანს დაურეკოთ ერთდროულად, ანუ ჯგუფური ზარის ფუნქციას ემატება და ახალი iPod-ი ბუნებრივია AirPod-ებზეც არის მორგებული, თუ თქვენ გაქვთ უსადენო უსასმენები რო არის, ბუმი რო არის ახლა სოფლიოში, შეგიძლიათ ამ ახალ iPod-საც დაუკავშიროთ და რა თქმა უნდა, მოცულობა უშველებელია ამ ახალი მოწყობილობის. შეგიძლიათ რამდენი სიმღერაც გინდათ ჩაწეროთ, მაინც დამიჯეროთ ვერ გაავსებთ. მე მგონი თვითონ ტელეფონზე უფრო დიდი მოცულობაც აქვს, დაზუსტებით არ ვიცი, მაგრამ რო წავიკითხე დაახლოებით ეგ. ახალი კორპუსიც აქვს, უფრო გამძლე და რამდენიმე ფერების ვარიანტებიც არსებობს. ოღონდ ეს ჯერ რა თქმა უნდა დამუშავების სტადიაშია, ჯერ არის გამოსული, მაგრამ რო გამოვა ძალიან საინტერესო ახალი ბუმი იქნება. როგორც iPod Shuffle რო გამოვიდა, ეგ მახსოვს, რომ პატარა iPod-ები რო იყო ის ეკრანი არ ქონდა არაფერი, iPod Shuffle ყველას ქონდა საერთოდ, ადამიანი არ ვიცოდი. მე ჩემ ძმას ქონდა ეს ჩვეულებრივი iPhone-ის, iPod-ის და მაინც ქონდა ეს პატარა iPod Shuffle რაღაცა კომპაქტური მოწყობილობა. ხო და ესეც მე მგონი მონატრებული ხილი არის და ხალხს გაუხარდება. ხო, რაღაცა ნოსტალგიურია შენი თაობისთვის განსაკუთრებით და ძალიან კარგია. ხო, რაღაცა განახლება მისი, მისასალმებელია, რა თქმა უნდა. ჩვენ მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ დღეს ველით სტუმრად ლაშა ღუნც და ქეთი ფარესაშვილს, მათთან ერთად როგორც ხვდებით, მუსიკალური წუთები გველისტებ პირველზე, გავერთობით, ვისიამოვნებთ, ვისაუბრებთ და მიულოცავთ დაბადების დღეს რადიო დარდიმანს. ეს მოხდება მომდევნო საათში, ახლა კი გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში დღის ამბავს გადავკრევართ. ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. წითელი ცირკულარი ძებნილი გიორგის სამუშია უკრაინაში დააკავეს. სამუშიას ბრალი ედება ორგანიზებული ჯგუფის მიერ ელბერტ კობერიძის თავისუფლების უკანონო აღკვეთა. კობერიძის თავისუფლების უკანონო აღკვეთისა და წამების ბრალდებით ამავე საქმეზე სითხის სამართლის პასუხისგებაში მიცემულნი არიან დავით ახალაია, გიორგი კალანდაძე, მეგის ქარდავა და რომან შამათავა. აღნიშნული ქმედებისთვის გიორგის სამუშიას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა 2015 წლის 11 მაისს და დეკემბერს დაიწყო და მას აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. თუმცა სამუშიას სასამართლომ შეუცვალა აღკვეთის ღონისძიება შეუფარდა გირაო და დამატებითი ღონისძიების სახით განესაზღვრა პასპორტის ჩამორთმევა. სამუშია მოტყუებით თითქოს და დაკარგა პასპორტის საჯარო რეესტრში, მოითხოვა ახალი პასპორტის დამზადება, რომლის გამოყენებითაც დატოვა საქართველოს ტერიტორია, რის გამოც მის მიმართ გამოცხადა საერთაშორისო ძებნა. საქართველოსა და უკრაინას შორის არსებული შესაბამისი საერთაშორისო ხელშეკრულებების თანახმად საქართველოს გენერალური პროკურატურა შესაბამისი საერთაშორისო ხელშეკრულებებით დადგენილ ვადებში მიმართავს უკრაინის გენერალურ პროკურატურას სამუშიას საქართველოში ექსტრადიციის თაობაზე. ინტერპოლის ეროვნულმა ცენტრალურმა ბიურომ მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ უკრაინის კომპეტენტური ორგანოების მიერ დაკავებულია საქართველოში ძებნილი გიორგის სამუშია. გიორგის სამუშიას ბრალად ედება ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილი თავისუფლების უკანონო აღკვეთა. 2012 წლის 28 ივლისს გიორგის სამუშიამ ორგანიზებული ჯგუფის დავალებით თავისუფლება უკანონო დაუკვეთა ელბერტ კობერიძის ქალაქ ზუგდიდში, რის შემდეგაც ჩამოიყვანა ქალაქ თბილისში მდებარე სამხედრო პოლიციის შენობაში. 2012 წლის 29 ივლისს მის მიმართ დავით ახალაიას, გიორგი კალანდაძის, რომან შამათავას და მეგის ქარდავას მიერ განხორციელდა წამება, კერძოდ გამოყენებული იქნა ბეისბოლის ჯოხები, იქნა გამოყენებული
ასევე ხუთავე აირი იქნა მის მიმართ გამოყენებული და ამ ყველაფერს ჰქონდა ერთი მიზანი, რომ მას ეღიარებინა ტერორისტული აქტის მომზადება. გიორგი სამუშია მიცემული იქნა პასუხისგებაში, იგი დავაკავეთ ჩვენ, რის შემდეგაც იმყოფებოდა პატიმრობაში თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით. აღნიშნული შემდეგ მოგეხსენება რომ 9 თვიანი ვადა არსებობს, აღნიშნული შემდეგ დაახლოებით 8 თვე იყო გასული, მას შეეცვალა შერჩეული აღკვეთის ღონისძიება, მას შეეფარდა გირავ და იგი გათავისუფლდა პატიმრობიდან. აღნიშნული გარემოების შემდეგ გიორგი სამუშიამ სამოქალაქო რეესტრს მიაწოდა სრულ ინფორმაცია, რომ თითქოს მას დაკარგული ჰქონდა თავისი პასპორტი და პირადობის მოწმობა, რაც გახდა მისთვის ახალი პასპორტის გაცემის საფუძველი, რომლის გამოყენებითაც მან დატოვა საქართველოს ფარგლები. ნანა კოსტავა თანამდებობიდან მოხსნეს. კოსტავას გადადგომასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ფრაქციის წევრებმა დღეს გამართულ სხდომაზე მიიღეს. საკრებულოს წევრმა ნანა კოსტავამ სოციალურ ქსელში ბლოგერის სალომე ბარკერის ფოტო გააზიარა და სიძულვილის ენის შემცველი პოსტი დაწერა. კაი დღეში ხარ, ახლა იცინე პოსტი. დროში დაემთხვა სალომეს 16 წლის დის გარდაცვალებას, რომელიც უბედური შემთხვევის დროს დაიხუპა. ფრაქციას დღეიდან ძელექვიანის მაჟორიტარი დეპუტატი ნიკოლოზ ჩეჩელაშვილი უხელმძღვანელებს. ფოთის სპორტის მშენებლობის შეჩერების შესახებ გადაწყვეტილება მიღებულია. შესაბამისი ბრძანება უკვე გამოიცა. გადაწყვეტილების შესახებ ოფიციალური ცნობა ფოთის APM ტერმინალს ამ დრომდე არ მიუღია. APM ტერმინალში ამბობენ, რომ განცხადებას მოგვიანებით გაავრცელებენ. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ დაფიქსირდა გარკვეული შეცდომა, რომელიც მალევე გამოსწორდა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ტექნიკური სახის დოკუმენტი, რომელიც ფოთის სპორტს შეეხებოდა, ვერ ჩაანაცვლებს იმ ეკონომიკურ ინტერესს, რომელიც ქვეყანას გააჩნია ანაკლიის სპორტის მიმართ. Forbes-ის რედაქტორი ამბობს, რომ საქართველოს ფოთის სპორტის სკანდალით ნულამდე დაიყვანა საკუთარი იმიჯი, როგორც სანდო პარტნიორი უცხოელი ინვესტორების თვალში. ფოთის ინტერესების უკან იმდენი ვინმე სახელი და გვარი, რომ მე ვფიქრობ, რომ თვითონ APN ტერმინალი ეს გლობალური კომპანია, რომელიც ფოთში ოპერირებს, ძალიან გაკვირვებული დარჩა თუ რამდენი თურმე პარტნიორი ყოლია საქართველოს. როგორ არ იცოდით, რომ სააგენტოს ხელმძღვანელმა ისე მიიღო გადაწყვეტილება, რომ თქვენ არ იცოდით. ქაბატონ ნათია, როგორ არ იცოდით, რომ სააგენტოს ხელმძღვანელმა გადაწყვეტილება ამას მოკვლევა აჩვენებს, ამას მოკვლევა აჩვენებს. ფოთის ვერ მაიცოდა და თქვენ არ იცოდით. ამას მოკვლევა აჩვენებს. არ არის გამორიცხული ბათუმის შემდეგ ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავება თბილისშიც გაგრძელდეს. ირკვევა, რომ კომპანია კონვენ ჯორჯია მხოლოდ ბათუმში იაფის სახლის პროექტში არ ფიგურირებს და მას მოგებული აქვს ვეტერანთა საქმეების დეპარტამენტის ახალი შენობის მშენებლობა. როგორც ცნობილია, კომპანიას ვალდებულებებიც კი არ შეუსრულებია. ემუქრება თუ არა დაკავება ვეტერანთა საქმეების დეპარტამენტის უფროს და საკრებულოს ყოფილ თავმჯდომარეს. ირაკლი შიხიაშვილი ამბობს, რომ მზადაა საგამოძიებო უწყებაში მივიდეს და გამომძიებლების კითხვებს უპასუხოს. არგერო ამ შემთხვევაში დაკავდნენ კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირობები, რომლებიც მიეცემიან ალბათ პასუხისგებაში. შიხიაშვილს არ არის ეს ერთადერთი საქმე, რომელშიც შესაძლოა სამართლებრივად პასუხისგებლობა მოუწიოს. ის გვახსოვს ჩვენ იგივე საკრებულოს თავმჯდომარების პერიოდში მასთან, მათ შორის აუდიტის სამსახურსაც ქონდა რაღაც გარკვეული კითხვები და მათ შორის კონკრეტულმა ადამიანებმა მოყვა ბიზნესმენმა, რომ მასთან მიდიოდა პირდაპირ კონკრეტული ატკარები და გასაკვირიც ხო არაფერი არის. შიხიაშვილი ჩვეულებრივი მედროვე ადამიანი, რომელიც მაგალითად წინა ხელისუფლების დროსაც იყო გარკვეულ თანამდებობაზე და დეპუტატი გახდა ნაციონალურ მოძრაობის და შემდეგ ნახეთ როგორ გადაპორტდა ქართულ ოცნებაში და მოიგო რაღაცა ხსნელის მანტია ქართულ ოცნებაში. ირაკლის სამუშაოს პერიოდში არის კონკრეტული შეკითხვები, არის კონკრეტული პირები, რომელიც ადანაშაულებს მას კონკრეტულად საბიუჯეტო თანხის მითვისებაში, ანუ ტენდერთან დაკავშირებით, თხოვდა ეგრეთ წოდებული ათკაც და რა თქმა უნდა ეს დოკუმენტები არის გადაგზავნილი პროკურატურაში. მე არანაირი კავშირი არ მაქვს და არც მქონია არა. მე უნდა შევიჭარნო განცხადებას ამ პიროვნების წინააღმდეგ და პლუს გამოძიებას უნდა ვთხოვო, რომ მე დამკითხოს, რომ არ იყოს ეს ჩორაობის საგანი. ეგეთი რამე ადამიანმა გააკეთოს. უთმინო უნდა იყოს. აი და მე პრეტენზია მაქვს ჭკვიანი კაცი. 80,000 ლარი. მერკანტალურად რო შევხედოთ, იმაჩნია რომ არ არის თანხარადაც შეიძლება ნორმალურ ადამიანს სული გაუჩნდეს თავისი კარიერა, თავისი და საზოგადოების სახელი შეეცვნოს. ადამიანი ამბობს, რომ მე გადმომცა რაღაც თან. ტიპი, რომელიც საერთოდ თვალით არ მინახია. ერთხელ არის ჩემს კაბინეტში ნახო.
მამუკა ბაღდაძის, დავით სერგეინკოსა და თამარ ჟვანიას მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში რამდენიმე წუთში დაიწყება. მამუკა ბაღდაძემ პარლამენტში ინტერპელაციის წესით მიდის. მას ორი კითხვა ევროპულმა საქართველომ გაუგზავნა. მთავარი თემა საბანკო რეგულაციებია. თუმცა საკითხის ამოწურვის შემდეგ კანონმდებლებს შესაძლებლობა ექნებათ კითხვები სხვა თემებთან დაკავშირებითაც დასვან. გაუფასურებული ლარი, ანაკრიის და ფოთის სპორტის სკანდალი ოპოზიცია მწვავე კითხვებს აანონსებს. რაც შეეხება დავით სერგეინკოს, ჯანდაცვის მინისტრი ქართულმა ოცნებამ დაიბარა სოციალურ საკითხებზე სასაუბროდ. 2018 წლის საპრეზიდენტო და 2019 წლის შუალედური არჩევნები. ამ თემებზე საუბარი კი თამარ ჟვანიას მოუწევს, რომელიც პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნით მიდის, როგორც კადრში ხედავთ, სესია უკვე დაიწყო და ნენელა იკრიბებიან სასესიო დარბაზში კანონმდებლები. თქვენ კადრში ხედავთ მამუკა ბაღდაძეს, იქ ასევე იმყოფება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა. მოხსენება რამდენიმე წუთში დაიწყება საკანონმდებლო ორგანოში. ავტოსაგზაო შემთხვევა ვეძისში, ზოვრეთის ქუჩაზე ცოტა ხნის წინ ერთმანეთს ორი ავტომობილი დაეჯახა. წინასწარი ინფორმაციით შემთხვევის შედეგად ორი ადამიანი დაშავდა. ადგილზე ამ წუთებშიც იმყოფებიან საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, სამედიცინო დახმარებისა და სახანძრო სამაშველო ბრიგადები. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა ინსკრიველთან ერთად დაბრუნდება. მადლობა გიორგი, სწორედ პირველ საათამდე გამოგეთიშებით თქვენ, თუმცა პირდაპირ ეთერში კვლავ ყურადღებას ვითხოვთ ჩვენი მაყურებლისგან. ქალაქშიც და სოფლადაც მით უფრო ახლა ზაფხულში რა პრევენციული ზომები უნდა ჩაატაროთ, რომ ქვეწარმავლებისგან დაიცვათ თავი. მაისის თვეში მარტო დედაქალაქში უკვე 40-ზე მეტი გველი დაიჭირეს. რა უნდა ვიცოდეთ მათ შესახებ და როგორ უნდა ვიმოქმედოთ, თუ შემთხვევით ქვეწარმავლის პირისპირ აღმოჩნდებით. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ჰერპეტოლოგი შოთა ზანდუკელი და ტოქსიკოლოგი თეიმურაზ კობიძე შემოგვიერთდნენ უკვე სტუდიაში და რაც მთავარია ჩვენ სტუმრად გვყავს რა არის ეს აბა მომითხარით. ეს გახლავთ 4-ზოლიანი მცურავი, სრულიად უნებელი ქვეწამავალი, რომელიც არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს ადამიანის ჯანმრთელობისათვის. თუ არ ჩავთვლით შეხვედრისას შიშის ფაქტორს, რა თქმა უნდა. და ეს დაიჭირეთ, ეხლა დაიჭირეთ. ეს ახალი დაჭერილია, სანამ ასე ვთქვათ, ბუნებაში გავუშვებ, მანამდე მაყურებლის და თქვენი ინტერესისთვის სამოვიყვანე. ანუ დაიჭირეთ და ბუნებაში აბრუნოთ. კი, რა თქმა უნდა, დღის ბოლოს, ასე ვთქვათ, გამოძახებები რო მცირდება ქვეწამავების კუთხით, დაგროვილი ქვეწამავლები უბრუნდება ბუნებრივ არეალს, გარკვეულ ტერიტორიებზე, ეს ნაგზლებს და აკვეთილებს ეხება, სადაც ისინი ისედაც ბუნებაში ბინადრობენ, მათი სახეობების გავრცელების მიხედვით. ეს მესმის თქვენი სოციალური პასუხისგებლობაა, მაგრამ ეხლა უნდა გავიაზროთ ერთად, რომ სოციალურმა ქსელმა ზოგადად ძალიან ხელმისაწვდომი გავხადა ყოველგვარ მოვლენასთან. ყველა ვისაც რა შეხვდება, გადახდება, დებს Facebook-ზე. მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენც გვაქვს გახსნილი დღეს ამ თემაზე ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე პოსტი, რომელს თქვენ შეგიძლიათ კონკრეტული კითხვები მოგწეროთ ჩვენ სტუმრებთან. ბატონ თეიმურაზ, აი პირველ რიგში მინდა კითხოთ, რაც ყველაზე მეტად აფრთხობს ადამიანს. ეხლა მესმის, რომ ვიღაცა გველის ხსენებაზე ცუდად ხდება და ალბათ ეხლა ჩვენ გადაცემას ვეღარ გააგრძელებს, ვერ უყურებს, მაგრამ რო შევხვდებით, აი რას ვაკეთებთ პირველ რიგში? იმიტომ რომ არის რაღაც მოარული ხმები, რომ აი უნდა გაშეშთე მკვეთრი მოძრაობისგან თავი შეიკავო, მაგრამ დღეს აი დილიდან მაგალითად მედაბაჩის რაღაც ვარაუდიც გაგვიჩნდა, რომ აი რო გავიღვიძო და ლოგიში დამხდეს, რას ვაკეთებ? ეს კითხვა უფრო შევსკენ არის ალბათ, ხო? საკუთრებული ვიდრე ეჩინთან. მოგეხსენებათ, ძალიან ხშირია ხოლმე ქვეწამავებთან შეხვედრა, განსაკუთრებით ლაშქრობებისას ან რაღაცა ტურისტული აქტივობის დროს, ხო? ასეთ შემთხვევაში, როდესაც გადავეყრებით, სახეობას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მოსახლეობის უმეტესობა, რა თქმა უნდა, სახეობებს ვერ ცნობს, ხო? ეს შხამიანია თუ არა შხამიანი, ვერ არჩევს. როდესაც შევხვდებით ქვეწამავალს, ჩვენს წინ მაგალითად გადაადგილდება, ხო? ან გაჩერებულია, თუნდაც აუცილებელია დავიხიოთ უკან, მისი მიმართულებით ასეთ შემთხვევაში არ წავიდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი შანსია 90%, ალბათ 99% იმისა, რომ ჩვენგან გაიქცეს, იმ წამსვე დაგვინახავს თუ არა, თუმცა შეიძლება არ გაიქცეს და ამ დროს აუცილებლად ჩვენ უკან უნდა დავიხიოთ. იმ მიმართულებით საითქენად წავა ქვეწამავალი, არ უნდა ეს თუ რაღაც დისტანციაში ვნახე და მე გითხარით, რომ მაგალითად გავიღვიძე
და დამხვდა აგარაკზე ლოგინში. ანუ ეს ძალიან ახლოს როცა. ესეც შეხვედრით გქონია ჩვენს ხალხში. ხო და როგორ ვიქცევი ესე დროს? ასეთ დროს როგორ არის, მაგათ ჩვენ სადაც წევართ, იქ გვერდზე გვიწევს ქვეწარმავალი, ხო? ხო, გავიკვირდე და ლოგინში, ხო არ არის. ასეთ სიტუაციაში, ესე იგი ქვეწარმავალი არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ძინარი ადამიანის უწვება, ასე ვთქვათ, ქვეწარმავალი. ეს ის შემთხვევა, როდესაც ის სითბოს წყაროს ეძებს. ანუ სისხლიანია ქვეწარმავალი მოგეხსენებათ, მას ჭირდება ტემპერატურა. მიზეზი რატომ მომიახლოვდა? ამიტომ მოვიდა. მაგრამ მე როგორ ვიქცევი, ხო? ასეთ შემთხვევაში ქვეწარმავალი ჩვენ სანამ არ გამიძრებით, სანამ ჩვენ მას არ შევაწუხებთ, არ გვიქმენს, არაფერს არ დაგვიშავებს, ჩვეულებრივად ჩვენ მას გონივთ როგორც უბრალოდ გამთბარი ქვა ან რაღაცა ნივთი, რომელიც მისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. მაგრამ როგორც კი ჩვენ გავინძრევით, რაღაცა დისკომფორტს შევუქმნით და მიხვდება, რომ ჩვენ ცოცხალი არსება ვართ, ის თუ მაგალითად არ არის შხამიანი, ის აუცილებლად გაიქცევა ნებისმიერ შემთხვევაში. ხოლო შხამიანი დიდი ალბათობით თუ მას ჩვენ შევაწუხებთ, გვიქმნეს. აქედან გამომდინარე ჩვენ თუ უნდა ვიყოთ გაუნძრეულ მდგომარეობაში და ასე ვთქვათ, აქეთ ამხარეს არის ხო სიტყვაზე. რაღაცა ჯოხის საშუალებით მოვახდინოთ მისი ფრთხილად, ასე ვთქვათ, ჩაგდება ქვევით. ან უეცრად, სწრაფად უნდა მოვწყდეთ იმ ადგილს. ანუ რომ წვევი ჯოხი მედოს თავთან. არა, ნუ ეხა ეს ხვდებით მილიონში ერთ შემთხვევაში შეიძლება 10 მილიონიდან ერთ. მაგრამ არაფერია გამორიცხული. ყველაზე იშვიათი შემთხვევებიც კი საინტერესოა. აი ეგეთ შემთხვევაში, აი როგორ უნდა გავარჩიო ახლოს რო არის გველი სიტყვაზე შხამიანია თუ არა, რამე მანიშნებელი აქვს შხამიან გვერდს. 25 სახეობის გველი ბინადრობს საქართველოში გავრცელებული, აქედან 11 სახეობაა შხამიანი, ორი ამ 11-დან არის სრულიად უსაფრთხო, რადგან მათ შხამიანი კბილები განლაგებული აქვს ყბის უკანა მხარეს, მათ უკანა შხამიშვიანი კბილები ქვია, რომლებიც კბენის დროს ვერ აღწევენ კბენის ობიექტში. აქედან გამომდინარე, ეს სრულიად უსაფრთხოები არიან. ხოლო სხვა დანარჩენი 9, ხო, არის გველგესლების ოჯახის წარმომადგენელი. ანუ პირველ ადგილზეა გიურზა, რომელიც ყველაზე საშიში ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სხვა დანარჩენი უკვე მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, საშიში ადამიანისთვის. რომელ რეგიონებშია უფრო ისინი განსხვავდებიან, ესე იგი, სხვა არაშხამიანი გველებისგან, მათი ტანის ფორმის მიხედვით, ანუ მათი სხეული ბევრად უფრო მსხვილია სხვა გველებთან შედარებით, ანუ სქელი ტანი აქვს, პატარა კუდი ბოლოში, ვიწრო კისერი და შედარებით დიდი თავი, მაღალი და დიდი თავი. და ასევე აქვს კატისებური თვალი, რომელიც პირდაპირ მიანიშნებს მის შხამიანობაზე. რომელ რეგიონებშია გავრცელებული უფრო შხამიანი გველები საქართველოს ტერიტორიაზე და ასევე როგორ შეიძლება მათგან რაღაც პრევენციული ზომების მიღება იმისთვის, რომ თქვათ ნაკლებად შეეჩვიონ ჩვენ საკუთარ ეზოებს, სოფლად თუ აგარაკზე, ამაზე გადმოვალ შეკითხვით ცოტა ხანში. ბატონ თეიმურაზ, თქვენ მინდა კითხოთ, აი რა შეიცავს შხამი ისეთს, რომ ადამიანის ორგანიზმს დატვენის შემდეგ ემართება აკუნთები მოდუნებაც უჭირს სუნთქვა და მთელი რიგი მიზეზები, რომელსაც თქვენ უკეთ ჩამოთვლით ახლა სიმპტომებს. გველი შხამი საქართველოს დავიწყებ იმით, რომ საქართველოში ყოველ წელს საქართველოს სამართლებში გველის ნაკბენის დიაგნოზით ხდება დაახლოებით 30-დან 40-მდე ადამიანი. ლეტალობა ძალიან დაბალია. მოგყვება ხო, ძალიან დაბალია. შემდეგ, გველი შხამი არის რთული ორგანული ნაერთი. შეიცავს სხვადასხვა პეპტიდებს. მოქმედებას აქვს ორი სახის: ნეიროტოქსიური, თორემ ძალიან თუნთოს ადამიანებს და ჰემოვაზოტოქსიური, რომელიც აზიანებს სისხლს და სიცოცხლეს. საქართველოში გავრცელებული გველების უმეტესობა არის ჰემოვაზოტოქსიური მოქმედების. შხამი თუ რთული ნივთიერებებია, ნაერთი არის, შეიცავს პეპტიდებს, ჰიალურონიდაზას, ეს კმაყოფილი ბოდიში ფერმენტია, რომელიც იწვევს ქსოვილების ნექროზს, ლეციტინაზას, რომელიც იწვევს სისხლის გათხელებას, ჰემოლის უბრალოდ სისხლის დაშლას და ასე შემდეგ. დაკბენის შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი? ხუთელი. დაკბენის შემთხვევაში ავიღოთ საველე პირობები. შხამი ვრცელდება ლიმფის საშუალებით. ძალიან ბევრი ის არის აზრია ჩამოყალიბებული ხალხში და ბევრი ვერსია როგორ უნდა დავეხმაროთ ადამიანს და ბევრი ურთიერთსაწინააღმდეგოა. თქვენი საბათო ჩამოყალიბებას რა არ უნდა გაკეთდეს ჯერ. არ შეიძლება ლახტის დადება. ანუ გადაჭერა არ შეიძლება ძალიან გადაჭერა. არ შეიძლება შხამის ამოწევა პირით.
არ შეიძლება სკოლაში მასწავლდნენ მაგალითად არავითარ შემთხვევაში მოგიწოდებდნენ რომ პირის ღრუ ქონოდა ჯამრთელი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არავითარი განაკვეთის გაკეთება. ადრე იყო ახალ ლიფით უწელდება ლამპასისებური განაკვეთი უნდა გაკეთდეს. ლამპასი არის გენერილის ზოლები, შარვალზე რომ აქვს. ესეთი განაკვეთი ხდებოდა მეძებალსახის სახს და გორჩწოვის სახსრამდე. და რაც უფრო მეტი იქნებოდა, უფრო უკეთესია იყო ასეთი. ერთ-ერთი ვერსია იყო რომ შხამი უნდა დაიშალოს გავარვარებული რკინით. მეთანი და მე დამწრობას უმკურნალებთ. არ შეიძლება განაკვეთის გაკეთება. დამჟანგველები შეხავდათ ხოლმე პერმან გალატი და წყალბადის ზეჟანგი. არის რომ მე ამ შხამს დაშლის ვითომ ქიმიური და მე არ შეიძლება არაფრის შეყვანა. აბა რა უნდა ვქნათ? პირველი, თუ შევძელთ ამოწყებს უნდა დავამშვიდოთ და ოდნავ გვერდზე დამოიყოლოთ იმ ადგილიდან. ვამშვიდობთ რატომ? საქართველოში ლეტალობა არის ძალიან დაბალი. 2-3 წლის განმავლობაში იყო სულ 2 შემთხვევა. 140-დან. ბოლო ხანებში. შემდეგ სხვადასხვა წელს არის სხვადასხვა რაოდენობა, მაგრამ ძალიან დაბალია. ყველაზე დაბალია, როდესაც ვნახეთ, ვაჩვენეთ, მოხსენებები ქონდა უცხოეთში. ძალიან გაუკვირდათ. ეს მეორე ფაქტორის ბრალი. აბა რას ვაკეთებთ? გამოყვავს ოდნავ გვერდზე დამოიყვანეთ, დავამშვიდეთ. პირველი, თუ შევძელეთ, ჩამოვვალეთ. წყალით, კი, ან საპონით ვარი კარდია. თუ სპეცს თუ წავისოთ კარდია. ამის მერე მაგრამ არა წყალბადის ზეჟანგი. საიდან? ხო თქვით რომ ბუნებაში ლაშქრობებში როგორც სპირტი და ისე წყალბადის ზეჟანგი. კი ბატონო, არა. სპირტით სამოსადა კი ბატონო იყო შეიძლება თუ წარისებს არაფერს. დავაცხათ წყალბადის ზეჟანგი, კი ბატონო. მაგრამ რეცხავთ მაგრამ ჩამოვანეთ საპონით, დავაცხათ იგივე სპირტიან წყალბადის ზეჟანგი, ამის მერე იმ წუთში ჯობია რომ სამორეცხვითანავე სწრაფად ვიღებთ კანს, ვაკეთებთ ნაოჭს. ისე რომ შხამიან გველს აქვს 2 კბილი. აი ეს 2 კბილი უნდა იყოს ზევით, ნაოჭის მწვერვალზე. ხელით ვიწყებთ გამოწველას. ხელით რომ გამოწველით, ის ნაცვლეთი გააღებს პირს. ლიმფა გამოვა. იმის ილუზია არ უნდა გქონდეს არავითარ შემთხვევაში 100% გამოვიდათ, არა. გამოვა ძალიან დიდი რაოდენობა, რაც უფრო სწრაფად დავიწყებთ ამას, უფრო უკეთესია. ამის შემდეგ იწყება მთავარი რა. ახალ ლიმფით ვწელდება შხამი. უნდა ვეცადოთ ჯერჯერობით დაავადყოფი არ დავამძლიოთ. თუ გულზას ნათმენზე არის ლაპარაკი. ვითარდება შოტი პირველად არის შოტი. მაგრამ ეს შესაძლებელია თავისი დასტაბილდა, შესაძლებელია და არა ყოველთვის. ამიტომ ავადყოფს ვაძლევთ რაც შეიძლება ვერ წყალს, სითხეს დასალევად. გადასხმის საშუალება ბუნებრივია საველე პირობებში არ არის. ვაძლევთ რაც შეიძლება ბევრ წყალს დასალევად, ვემზადებით შემდგომი ეტაპისათვის. გადასხმის მაგივრად. შემდეგ სახელდახელო საშუალებით 2 სახსრის დონეზე დავაფიქსირებთ კიდურს. ძირითადად კიდურებზეა ხოლმე. დავაფიქსირებთ კიდურს, ანუ რითი. ღობე მოვთეხეთ, ღობე მოვაძებთ სახელდახელო საშუალებით. ხის ტოტი. გადავაყენეთ ზევიდან რამით. დავაფიქსირებთ რომ არ დარტაშანივი, დიახ, რომ არ დაინძრიოს 2 სახსრის დონეზე. რომ არ დაინძრიოს. შემდეგ ამის მერე ბევრ სითხეს ვაძლევთ. ამის მერე იწყება. თუ არის ისეთი ზონა, სასწრაფო დახმარებას ვეძახით, მაგრამ თუ მართლა ვართ ხეში, ან სადღაც ამის ანადგილებში, იცით, უნდა თქვა თითქოს ესო ამოტყობი დაწოლილი უნდა ატაროთ. სანამ გამოწვა რეალური არ არის. რატომ? რაც უფრო ახლობელი. რატომ არის მნიშვნელოვანი ასე დროს ვერტიკალური მდგომარეობა? ვერტიკალურია, ჰორიზონტალური. იმდენად ჰორიზონტალურ მდგომარეობას არ აქვს მნიშვნელობა, რასაკვირველია სისხლის მიმოწევა ინარჩუნდება და ასე შემდეგ, მაგრამ იმდენად ჰორიზონტალურ მდგომარეობას არ აქვს მნიშვნელობა, რამდენადაც იმას, რომ რახან არ მოძრაობს, კუნთები არ იკუმშება და ლიმფა არ ვრცელდება. გასაგებია. მაგრამ შხამს აქვს ადგილობრივი გამოვლინება და ზოგადი. ადგილობრივი გამოვლინება იწყება ტკივილი, იწყება შეშუპება მზარდია. სანამ გავიყვანთ, რომ მოვყავს გზაში. გვინდა არ გვინდა, თვითონ უნდა ვიაროთ ძალიან სწრაფად. რაც არ უნდა ახლობელი იყოს ადამიანი, თუ ორ ნახავთ. ზურგზე რომ მოვიდოდოთ, ორივე დაეცემა დავრდომილი პერიოდის წინ და საერთოდ ვეღარ იმოძრავებენ. ამიტომ ჯობია თავის ფეხით სწრაფად. უფრო რეალური არის, იცით? იცით რა არის? აი თქვენ ახლა საუბრობთ იმაზე, რომ უნდა დავამშვიდოთ ასე დროს ადამიანი და გასაგებია. შეძლებს დაგვარებთ, ხო, მაგრამ აი მე ვფიქრობ, რომ ადამიანს ყველაზე მეტად ამშვიდებს ის, რომ იცოდეს წინასწარ
რა ელოდება. ამიტომ გავაკეთეთ დღეს ჩვენ ეს გადაცემა. იმიტომ რომ შენ როდესაც იცი რომ არსებობს გზა რომ უნდა მიხვიდე იქ იმამდე რაც შეიძლება ჩქარა გასაგებია რომ შეიძლება 2-3 საათი მოგიწიოს თვითონ დაშვება ამისთვისაც მზად უნდა იყოთ ეს არ ნიშნავს დასასრულს. გაგრძელებთ სვას და მიდიხართ იქ იმამდე რაც შეიძლება ჩქარა. ასევე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ წინასწარ რა გველოდება ექიმთან მისვლის დროს. აი მე ხა გამჭრია რა ისი უნდა გვეშინოდეს ან რა არითება პირველი საერთო დახმარების დონე. აუწყობს დომარობის შემოწმება. სიძახთა სისტემა სუდა შეფასება. გასინჯო პირველად. ეს უმტკივნეულია, არა? იზომება, წნება პულსი. შემდეგ იწყება დახმარება. ოღონდ უკვე სხვა დონეზე. იწყება ინფუზიოთერაპია. კონტროლი ჰეპარინების ინერცია იქნება რამოდენიმე. შემდეგ ინსულინი ჰორმონოთერაპია, ტკივილი დახუჩება, ჰეპარინი. რომ არ შედედეს ის გამასი, არა? კიდური დაფიქსირდება, ოღონდ უკვე არტაშანზე, დამუშავდება შეფასდება ნატმენი დამუშავდება უფრო საიმედოდ თუ არის საჭირო კეთდება შრატი თუ არა და შემდეგ ეტაპზე გადაიგზავნება საავადმყოფოში. კატასტროფის მედიცინის სამსახურის საშუალება. გუში რამდენჯერაც დაგირეკეთ შოთა. ნუ არ ვერ პასუხობდით, იმიტომ რომ ვიყავით მუდმივად გამოძახებაზე. აი დღე-ღამის განმავლობაში მაგალითად თქვენ ეკიპაჟს რამდენ გამოძახებაზე უწევს მისვლა და აი რა ზარები შემოდის თქვენს ხელხაზზე? მოკლედ ასეთი მდგომარეობა ეხლა და ბოლო დროს დაიწყო. მანამდე ძალიან არეული ამინდები იყო, არ იყო დაალაგებული ამინდის ტემპერატურა, სულ ხან ციოდა, ხან წვიმდა და ასე შემდეგ და ამიტომ აქედან გამომდინარე გამოძახებებიც შედარებით მცირე იყო. თუმცა ეხლა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მოიმატა გამოძახებების რაოდენობამ და ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ იმაში ჩაჯდა რითმში, ასე ვთქვათ, როგორც იყო ყოველწლიურად, ასე ვთქვათ. კითხვა მაქვს კიდევ, იმიტომ რომ მაი შემოდის კომენტარები და ძირითადად ყოველ კომენტარი ის არის რომ მოსახლეობას რაღაცნაირად ეშინია და ყოველდღე ხდება გველი ოჯახი დავდიო ერთ-ერთ რომ მოგწერა და ანუ თბილისში ხო ხშირად რო გადიხარ სადაც ლისზე ყველაზე სამე რომ მიდიხარ გველები არის ძალიან ბევრი მაგრამ ანუ რეგიონალურად სად არის გავრცელება ის საშიში ზონები სადაც არიან შხამიანი გველები ნუ გასაგებია თქვენ კითხვას მივხვდი ჯერ უცბად ვიტყვი ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ფუნქციას ამ კუთხით თბილისის მასშტაბით ასე ვთქვათ როდესაც რაიმე მსგავსი შემთხვევა მოხდება ურბანულ გარემოში, მე არ გულისხმობ ტბაზე და მდინარის გალაპოჩში და რაღაც მინდვრებში და ასე შემდეგ. ის მათი ბუნებრივი გავრცელების არეალია, ისინი უნდა იყვნენ და ჩვენ მათ არ უნდა შევეხოთ. მათ თავისი ფუნქცია აქვს ბუნებაში. თუმცა ურბანულ გარემოში, როდესაც ხდება, რა თქმა უნდა ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ხელხაზზე ნომერს დავაფიქსირებ 421-424 აუცილებლად უნდა დაარეკონ და ჩვენ მაქსიმალურად ასე ვთქვათ სწრაფად მოვახდენთ რეაგირებას რომ რაიმე ზიანი მოვიდეს ადამიანს ან ქვეწარმავალს ადგილზე რასაკეთებთ რომ პირველ რიგში ადგილზე მისვლისას თუ რა თქმა უნდა თუ არა ხშირ შემთხვევაში ის იქვე არის მიმალული მისი დაჭერა არ ჭირს მისი მოძებნა და დაჭერა არ ჭირს არის შემთხვევები როდესაც ის რაღაცა მანძილზე არის გადაადგილებული რა თქმა უნდა ეხლა სპეციალისტები აბარისთვის ვთქვათ რომ ვერ მივხვდეთ სად შეიძლება ის ქვეწარმავალი წასულიყო დამალულიყო და ასე შემდეგ ვეძებთ ვიჭერთ ამ ქვეწარმავალს და როგორც დამეფერი აღუნეთ ეკოსისტემაში ეს დასაგებია. აი ამ პერიოდში რო დათბაო თქვენ ახსენეთ ხო რაღაც მომრავლდა ეს ზარებით თქვენს ხელხაზზე და ზოგადად გამოძახებებიც მათ იმატა. იცით რა არ ვიცი ხა რამდენად სწორად ვთვალამ შეკითხვას მომიტევეთ მაგრამ ჩემო მეზობობა მაგალითად დღესდღეობას რო გაიგო რა თემას ვაკეთებდი გადაცემაში მკითხა და გადმომცა თქვენთან ეს კითხვა რომ აი კალიების შემოსევა რო არისო და რაღაცა პეპლების აი ხო არის ზაფხულები როცა რაღაც განსაკუთრებით დიდი რაოდენობის კალია გადაიფრენს ხოლმე, ხო, ჩვენს თავს. აი, ასეთივე ტიპით ხდება რაღაცა ზოგიერთ წლებში, თქვათ, ქვეწარმავლების მომრავლება? ეხლა ნახეთ როგორ არის, სულ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, არსებებთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. მწერების, ასე ვთქვათ, ერთბაშად გამრავლება არ შეგვიძლია შევადაროთ ქვეწარმავლებს, იმიტომ რომ
მათ პირველ რიგში წერებს ახასიათებს ძალიან ბევრი კვერცხის დადება, ხო? თუ შესაბამისი პირობები იყო, ერთფაშად გამოჩეკვა, ანუ ერთ პერიოდში დებს ყველა. ხელსაყრელი პირობების შედეგად უცბად იჩეკება, ამ ყველაფერს თუ ხელი შეუწყო გარემომ და მე ერთიანად, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი რაოდენობით იცის შემოსევა. ხოლო ქვეწარმავლას ესეთი რამე არ ახასიათებს. უბრალოდ ხდება ქვეწარმავლის რიცხოვნობის ბალანს ადგენს თვითონ ბუნება, ხო ხდებით? ანუ ზაფხული უნდა იყოს შესაბერისი, როდესაც ქვეწარმავლი კვერცხს დადებს, ხო? შესაბამისი ტენიანობა, შესაბამისი ტემპერატურა, ხო, რომ გამოიჩეკოს ეს ქვეწარმავლი. თან დებს 20 კვერცხს მაქსიმუმ ჩვენთან არსებული ქვეწარმავლები, ხო? ამ 20-დან რამდენი გამოიჩეკება, ხო? მე ამაზეა დამოკიდებული. მე ზამთარი როგორი იქნება? თუ ძალიან ცივია, მათი უმრავლესობა კვდება, ხო? და ამოდის რაღაცა ჩამნაცვლებელი, რომელიც ზაფხულის განმავლობაში მოკვდა და რაღაც და ანუ ერთი და იგივე რაოდენობა ხოლმე ძირითადად ქვეწარმავლების ასპექტი. უბრალოდ ტემპერატურის მატებასა და დასტაბილურებასთან ერთად ისინი უფრო აქტიურდება. ხო, აი ეს მომენტია, აი ზამთრიდან, აი როდესაც იღვიძებს ქვეწარმავალი, ხო? ის არის მშიერი, შრილება გამრავლება, ხო? აღდგენა ძალების და აი ამ მომენტში ყველა ქვეწარმავალი თითქმის გარეთ არის რა. და ეძებს საკვებს, ეძებს წყვილს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც უკვე აი ეს მაისის თვე მაგალითად გადაივლის ივნისის ბოლომდე, ივნისის ბოლოდან უკვე ხდება კლება ასე. ბოლო შეკითხვა მაქვს თქვენთან. ჩავედი აგარაკზე ან ჩავედი სოფლად, ზაფხული მოდის და ყველა ვთქვით რომ ოჯახები, ბავშვები გავიყვანოთ ეს დედაქალაქელებმა. და რაც ვინც სოფლად ცხოვრობს, ისედაც ალბათ უნდა იცოდეს, სად ბუდობს უფრო ხშირად ქვეწარმავალი და რა პრევენციული ზომები უნდა გატარდეს ეზოებში, რომ ისინი არ შემოგვეჩვიონ. ძალიან მოკლედ ცოტა დრო გვაქვს. ესე იგი, რაც შეეხება აგარაკებს. არა, აზრი არ აქვს გოგირდის დაწვას, რაც შეეხება აგარაკებს, თუ ეს ბუნებრივი არეალი სიახლოვეს არის, ალბათობა ყოველთვის არის იმის, რომ ქვეწარმავლი შევიდეს იმ ტერიტორიაზე. თუმცა იქ რო არ გაჩერდეს, აუცილებელია ამ ტერიტორიის მოულაპატრონობა, ანუ უნდა იყოს ბალახი გათიბული, არ უნდა იყოს სამშენებლო მასალების ნარჩენების წყობა, არ უნდა იყოს მოჭრილი ხეების რაღაც ესეთი გროვები. აი ეს რაღაცები გარემო არ უნდა შევუქმნათ იმისა, რომ გარედან ბუნებიდან შემოსული ქვეწარმავალი იქ არ გაჩერდეს. ასევე შესაძლებელია, უნდა დავამუშავოთ ასევე მღრღნელების პრევენცია უნდა მოვახდინოთ, ასევე დავაფრთხოთ ქვეწარმავლის ამაფრთხობელი საშუალებებით. მღრღნელების რატომ ახსენეთ? მღრღნელები იზიდავს ქვეწარმავლას, ანუ მათი საკვების წყაროა, ხო ხდებით და სადაც მასიურად იგზნობა მღრღნელების სუნი, ასე ვთქვათ, ხო, იქითკენ იწევს, რა თქმა უნდა, ქვეწარმავალს. აი ეს რითი შეწამლოთ, ვთქვათ, ერთია ვიცი რომ თქვენ სამსახურს აქვს ასეთი მომსახურება, შეიძლება გამოძახება და შეწამლა, მაგრამ ასევე იყიდება სხვადასხვა სპეციალური წამლები, ხო? არის ორგანიზაციები, ისედაც იყიდება კი რაღაც საშუალებები. არის. ეს გარემო ბუნებრივ პირობებზეა დამოკიდებული რეალურად, ბატონო? თუ წუმა არ იქნა, აი შეიწამლა, რამდენი ხანს ყოფილის? ესე იგი, რაღაც ყველაზე კარგი ვარიანტი ერთ თვემდეა რა. ხო. და თუ წუმა მოვიდა, ხელახალი შეწამლა? თუ წუმა მოვიდა, ეს მალე, ასე ვთქვათ, კარგავს ძალას. კი ბატონო. დიდი მადლობა შოთა ზანდუკელი და თეიმურას კობიძე იყვნენ ჩვენთან სტუმრად. ვფიქრობ თქვენთვის სასარგებლო ინფორმაცია მოგაწოდათ დღევანდელმა ჩვენმა გადაცემამ, იმიტომ რომ წინ ზაფხულია, ახლა გააქტიურდნენ ქვეწარმავლები, როგორც გავიგეთ, მაგრამ როგორც ხვდებით, რაღაც მათი ასეთი გააქტიურება, რაღაც უფრო დამშვიდდება მეუნელა, ხო? როგორც კი ბატონო. პირველ ყოვლისა მინდა თქვა, რომ ქვეწარმავლს აქვს ძალიან დიდი ფუნქცია ბუნებაში და თითოეული ჩვენთაგანი ზვალია, რომ ნებისმიერ ცოცხალ არსებას გაუფრთხილეთ და მათ შორის ქვეწარმავლებს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით გამოყოფ კავკასიური გველგესლა, რომელიც ჩვენი ენდემური სახეობაა და რომელიც გადაშენების პირას არის უნიკალური, ულამაზესი არსებაა და ძალიან ცოტაა დარჩენილი და უმოწყალოდ კლავენ მოკლედ ჩვენს, ასე ვთქვათ, დაცულ ტერიტორიებზე თუნდაც და არა მხოლოდ იქ. გაუფრთხილეთ ბუნებას. საუბრობ. მე მინდა თქვა, რომ ჩვენი ტოქსიკოლოგის სტუმარი აი ცოტა განზე იწევა ამ ლარნაკისგანაც კი, რომელშიც შენ მოიყვანეს სტუმრად. ეცეთ არასასიამოვნოა, დანაშიშია. არასასიამოვნო ბუნებრივი. ეხლა მეფერებოდით მე და ნინო. აგრესიულია. ხელში გინდათ დაჭერათ? არ ვიცი, მინდა რომ ცადო. თუ არ გამაგრებს. მე ამოგიყვანთ მაშინ ესე ჯერ. მე არა ამანავე. არადროს არ შევხები ვარ. მინახავს, არ შევშინებია. აი ესე ახლოს ცოტა აშკარად მეშინებს. არა, თუმცა ანდიდედან ორი იქნება უცილებელი. არა უშავს, ხეთქებს ავიტარ. არა, საჭიროა.
შეიძლება რომ რატო დაიწიე? ნუ გეშინია. რატო დაიწიე? ბუნებრივი რეაქცია, იცით? აი ესე დაიდეთ. არა, ესე ვერ დავიდეთ ნამდვილად, უბრალოდ ხელით შევეხება. ცოტა ხანი იქნება ასე მშვიდად და წყნარად. არა, ესე ვერ დავიდეთ. შეხება, კარგი, მარტო შეხება. აი, ესე დავიდეთ. სისხლიანობა რა არის, ერთხელ როგორ არ მოვგიდეთ. და რო არის ძალცივი. იცით რა არის, მისი სხეულის ტემპერატურა არის გარემოს ტემპერატურის დონის. ანუ ერთ და იგივე ტემპერატურაა, რაც ეს გველი, მაგალითად და ეს. ანუ ერთ და იგივე. არის ისეთი საკითხი, როგორიც მოგონა. აი ხა გავხო ზემოდან გვესმის პროდიუსერების ადგილში არიან უყურე. დიდი მადლობა რომ მომეცით ეს შანსი. მე გემშვიდობებით და რა თქმა უნდა ახლა ასე ნუ გაუთამამდებით ყველა ქვეწარმავლას რომელიც შეგვხვდებათ, გაითვალისწინეთ ჩვენი სტუმრის რჩევები, იმისთვის რომ დაახლოებით მაინც იცოდეთ როგორ განასხვავოთ შხამიანი და არაშხამიანი ცხოველი. ახლა გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ ვბრუნდებით იმისთვის რომ ერთად გავერთოთ პირველს. მე რასო? პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. არ დაიდარდოთ 15 წლისაა თანამედროვე და რეტროპოპულარული ქართული ესტრადის ჰიტებით რადიოსადგური 10 წლებზე მეტია პირველობას არავის უთმობს. დაბადების დღეს ვულოცავთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ქეთი ფარესაშვილი და ლაშა ღლონტიკო შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მადლობა, სანამ მათ გავესაუბრებით და მათ ცნობილ დუეტს მოვისმენთ, ჩვენს მაყურებელს ვთხოვ ახლა მოემზადოს დაბადების დღის აღსანიშნად, რა ხდება ამ წუთებში რადიოში, ამას ნათია ხართიშვილი გვიყვება ახლა პირდაპირ ეთერში. ლამაზი დღეა, იმიტომ რომ დღეს ჩვენი დაბადების დღეა. ნინო შუადღემშვიდობის, აი ნინო შუადღემშვიდობის რადიო არ დაიდარდოში ვიმყოფებით და ასე ყველა ერთად დავღნიშნავთ არ დაიდარდოს 15 წლის იუბილეს. 15 წლის წინ შეიქმნა ჭეშმარიტად ქართული რადიო ტალღა და მას შემდეგ ეს რადიოსადგური ტრადიციულად აგრძელებს ქართული სიმღერის პოპულარიზაციას. თაკო მელიქიშვილი, სოფობედია, გიორგი არჩვაძე, ლაშა რამიშვილი, ნანკა ქოქიაშვილი არიან ჩვენთან ერთად და უბრალოდ მე ვარ მათთან სტუმრად და ასე ავღნიშნოთ მოკლედ იუბილეს, რადგანაც გვაქვს ცოტათი ბევრი გზაში არიან და რაღაცა ისეთ ამბავში ვართ რომ მეტი რო არ შეიძლება ძლივს მოვედით თვითონ ჩვენთაგანი, ასე რომ გილოცავთ ჩვენს დაბადების დღეს. ახლა დანარჩენს იგია. გილოცავთ, მიულოცავთ სრულიად საქართველოს ამ უნიკალური ტალღის დაბადების დღეს. ძალიან მიხარია რომ ამ გუნდის წევრი ვარ მე. 10 წელია გიორგი არის გუნდის წევრი, ხო? კი, უკვე 15 წელიდან 10 წელი უკვე ძალიან ბევრია. და ყველაზე სტაჟიანი, ასე ვთქვათ, გამოწილი ძირცველი რადიო წამიდან მე და არ დაიდარდო ერთად მოვდივართ. ანუ დღეს არის ჩვენი დაბადების დღე. 15 წელს გავხდი მე, ხო, დღეს და დიდი მადლობა რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ის რომ მსგავსი ფორმატის რადიო შეიქმნა. მადლობა ჩვენს მსმენელებს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, მათი ძალიან დიდი დამსახურებაა ის რომ არ დაიდარდო გახსნის დღიდან. არის პირველ ადგილზე, მე ვფიქრობ, არის იქნება, იყო თავისთავად, მოკლედ იყო, არის და იქნება. და მადლობა ჩვენს მსმენელებს და მადლობა გიორგი მშვენიერაძეს და თითოეულ იმ ადამიანს, ვინც ამ რადიოში მოღვაწეობს. მადლობა და ლევან გულბათაშვილი ახლა გზაში არის და იქნება და სანამ შამპანურს აი ჩვენი სტუმარი რომელიც მოგილოცავს სანამ შამპანურს ჩამოასხამდნენ და ასე ვთქვათ სადღეგრძელო შესვამთ რადიო არ დაიდარდოს იუბილეს იქამდე სოფობედიასაც მოვასწრებთ მე მგონი რომ კითხვით ითოსთან გადმოვიდე მეც ვუერთდები მილოცვას ჩემს უსაყვარლეს არ დაიდარდოს ვულოცავ 15 წლის იუბილეს ძალიან მიყვარს ყველა ამ
შემადგენლობა, წევრები და ამ არ დაიდარდოს რჩეულიც და მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ. გილოცავთ და მრავალი წელი სულ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის სამსახურში გაგეტანა. ნანკა ქოქიაშვილი, რომელსაც შემოვეჭერეთ პირდაპირ ეთერში და ასე ვთქვათ, ცოტა ხანი მოვწყვიტეთ თავის საქმიანობას. ნანკა, შენ ხარ სულ რამდენიმე დღის წინ მოხვედი ამ რადიოში, როგორც ვიცი და შენი არ დაიდარდო როგორი არის უკვე. როგორი და ძალიან ბედნიერი. პირველ რიგში მადლობა მინდა უთხრა არ დაიდარდოს თელ გუნდს იმისთვის რომ მომცა შანსი რომ მე აქ მოსულიყავი და როგორი ბედნიერიც მე ვარ ისეთ ბედნიერებას უსურვებ ყველას. მადლობა კიდევ ერთხელ და გილოცავ. ძალიან კარგი და მე მგონი ორი გვარი იქნება რომ რამე ესეთი ექსპრომტად რამე სიმღერით დავამთავროთ ჩვენი ჩართვა და აბა თუ შეიძლება რამე რამე ისეთი პოზიტიური და მხიარული, იმიტომ რომ დღეს არის ჩვენი დაბადების 15-ზე. მაღალი წესწრებია. შენი ბეჯი ცხოვრობზეა. მეგობრები გილოცავენ გული. არ დაიდარდოს დაბადების დღეა. გილოცავ. დაგემშვიდობებით. მადლობა ყველა ჩვენგანი გილოცავთ იუბილეს, 10 აქვთ ხო გადასცეს მილოცვა. ამ რადიომ და ზოგადად ამ ჰოლდინგმა ძალიან დიდი ხელშეწყობა ახსოვთ არტისტებს, იმ მომღერლებს, იმ მუსიკოსებს, ვისაც ასე ხშირად ატრიალებს ეს ტალღა თავის მსმენელისთვის, მათგან ლაშა ღლონტი და ქეთი ფარისაშვილი უკვე შემოგვიერთდნენ, როგორც გითხარით, მოგესალმებით და მე ვიცი რომ თქვენც მთელი გულით მიულოცავთ ახლა არ დაიდარდოს ამ იუბილეს. ნამდვილად ეს არის მართლა ჩვენი საყვარელი რადიო, ჩემი პირადად, იმიტომ რომ საოცრად სტიმულის მომცემია. ყოველთვის გვიშუქებენ, რაც პირველი გაქვს, რაც გაგიკეთე. პირიქით, აქეთ თხოვდნენ ხოლმე, რომ ოღონდ შენ რაღაც გააკეთეო და რაღაც პასიურობის პერიოდი დიდი ის მომცეს სტიმული, რომ ვიცოდი, რომ ამ რადიოში მივიტან და მექნება, ესე იგი, სრული მხარდაჭერა და მადლობა მათ ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მართლა არტისტისთვის, როდესაც გაქვს აი ასეთი ისა მხარდაჭერა რა და მადლობა და ვილოცავ მინდა რომ წარმატებები უსურვო. ჩვენ ვართ ახლა ოქროს ტალღა მოდის კიდე და ამასაც გულისხმანსკალით ველოდებით და გამარჯვებულები ვართ მე და ლაშა ღლონტი. დასული წლის ხო? კი ბატონო 2017 წლის ესეც რადიო დარდიმანდის და ფორტუნას ფლიანა თორნა ჰოლდინგის დამსახურება არის და რა ვიცი მადლობა წარმატებები და მინდა რომ უფრო და უფრო განვითარდეს. მოდით ამ დუეტზე ერთ კითხავთ, ვისი იდეა იყო ეს, რომ რაღაც ქართულ და ბრაზილიური ვერსია ყოფილიყო, ხო? არ დაიდარდო სულაც, ულოცავ გულით და სულით არ შემიძლია რომ არ მიულოცო, 15 წლისები არიან და 15 წლიდან იწყება ჩემი არსებობა და არ დაიდარდოს არსებობა ოფიციალურად. კიდევ ერთხელ ყველა წამყვანს მივესალმები და გიორგი შვენიარაძეს დიდი მადლობა. ამ დუეტს რაც შეეხება ქეთის იდეა იყო, რომ ჩვენ უნდა გვემღერა რაღაც ერთად, სხვადასხვა სტილის ადამიანებს და განხორციელება მომანდო მე მომიტანა თავისი სიმღერები პორტუგალიურ ენაზე და მე მიუსადაგე ქართულ ენაზე პევზნერის სიმღერა და გამოვიდა ძალიან კარგი, უცხო, საინტერესო და ალბათ ამიტომაც ის ყოველთვის ჩარტების ლიდერია. ამიტომ გახდა ეს სიმღერაც ჩვენთვის ახლა საინტერესო და ჩვენი მაყურებელს გვინდა რომ მოვასმენინოთ, გთხოვთ. სპეციალურად გეოდებათ სივრცე. ქეთი ფარისაშვილი, ლაშა ღლონტი დუეტით, რომელსაც არაერთი წარმატება ხვდა წილად და ახლა და თქვენ და რადიო მსმენელების ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კომპოზიცია აღმოჩნდა. Mesa de bar é lugar para tudo que é papo da vida rolar. Do futebol até danada da tanta inflação. É coração, fantasia, realidade. É o ideal paraíso, onde nós fica à vontade. מחשוב סוקרוגני סגמתי פריה סמניס שניסה מחשוב רו ברתי דם תצמינדי סבנה גזבי חבי לבשית שפולי אגמרת
მიყვარს ყვავილები მიყვარს გაგიჟები მთერი იასამანი Zajiba, esse rveje sua da mata, tua paucalo. Vamos cantar aquela cantiga que fala da luta, é do amor, é coração, fantasia, realidade, é o ideal paraíso, onde nós fica à vontade. Machsovs okroqanis აღმართი ვერია სამანის შენი სამახსოვრო ბარათი თაცმინდის სავანე გზები ყვავილებში ჩაფლული აღმართ სავალი მიყვარს ყვავილები მიყვარს გაგიჟები მთელი იასამანი Samani Zebi ყვავილებში ჩაფლული აღმართ სავალი მიყვარს ყვავილები მიყვარს გაგიჟები ფერი იასამანი ფერი იასამანი ფერი იასამანი mezajiba essa coisa sua da matando a pau calor ძალიან ვისიამოვნეთ, დიდი მადლობა ლაშა ღლუნტი და კეთი ფარისაშვილი თქვენ ჩვენთან. პირიქით მოდი მომიახლოვდი, ერთად დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს და უთხრას სასიამოვნო შაბათი კვირა უსურვოთ, ხო? რადიო დარდიმანთან ერთად კი რომელიც იუბილარია, უფრო ხშირად მომართოთ ამ ტალღაზე, იმისთვის რომ ასევე გაერთოთ. ჩვენ უშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. გილოცავთ. ნახვამდის. ნახვამდის.